ჩეპეს გაბიონი ქუთაისში 2005 წლიდან ფუნქციონირებს და ქართული ბაზრის ლიდერად ითვლება. საწარმო მაღალი ხარისხის პროდუქციის გამოშვებაზეა ორიენტირებული. გაბიონები, რენოლეიბები, გაბიონის ფარდები, მავთულბადეები, ეკლიანი მავთულები და წერტილოვანი შედუღების მავთულბადები. ეს ყველაფერი გაბიონში. ასევე ახდენს უკრაინული კერამიკული აგურის რეალიზებას. ასევე ვაწარმოებთ ქვათაცვენის ბადეებს. ეს ავტობანები რომ შენდება, ეხლა რიკოთის უღელტეხილი შენდება და ძალიან დიდი მოთხოვნა. ჩემს გაბიონი აწარმოებს ეკლიან მავთულს, მავთულბადების ბაღების ეზვეების შესაკებლად. 2018 გაბიონისთვის წარმატებით დაიწყო. პროდუქციაზე მოთხოვნის ზრდის კვალდაკვალ საწარმომ ახალი, თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი დანადგარი შეიძინა, რაც პროდუქციის წარმოებას 100%-ით ზრდის. დანადგარის ამოქმედების შემდეგ გავზარდეს წარმოების მოცულობად დაახლოებით 100%-ამდე. დღესდღეობით ჩვენს გაბიონებზე დიდი მოთხოვნა, ჩვენ ქვეყნის მოთხოვნილებას ვაკმაყოფილებ. ეხლა ვაკეთებ ზამბარებს. ზამბარების შემდეგ გადადის დანადგარებში. დანადგარი თავისთავად ქსოვს იმას. გაბიონის მიერ წარმოებული პროდუქციის ექსპლუატაციის ვადა 100 წელია. საწარმოს მოთუთიებული მავთული უკრაინის ქალაქ დნეპროპეტროვსკიდან შემოაქვს. ხარისხი დამაკმაყოფილებელია. თორ ეგ ბევრი ქარხნები არის დამოზადებული, მაგრამ ჩვენი ყურადღება მიიპყრო ქალაქ დნეპროპეტროვსკი, სადაც მე პირადად ვიყავ იქ და ნახე ძალიან დიდი წარმოება. გაბიონის დამფუძნებელი სამეწარმეო საქმიანობა 1974 წლიდან ეწევა. გურამ გურეშიძე მუშაობდა ადგილმრეწველობის ქიმიური ქარხნის ელჭაღების საამქროს უფროსად, შემდეგ ტექნოლოგად, და რადგან პროდუქციის რეალიზება შეფერხდა, საწარმო პროფილი შეიცვალა და საღებავების გამოშვება დაიწყო, რაც ქვეყანაში არსებული კრიზისის გამო შეჩერდა. შემდეგ გურამ გურეშიძემ დაგროვილი გამოცდილების ფონზე გადაწყვიტა შეექმნა პროდუქცია, რომელიც ქვეყანას გამოადგებოდა და დაინტერესდა გაბიონების წარმოებით. შესწავლას 2 წელი დასჭირდა. გაბიონებს საკუთარი ხელით აკეთებდა. საქსოვი დანადგარი შეძენა მხოლოდ 2012 წელს მოახერხა. მას შემდეგ გაბიონებზე მოთხოვნა დღითი დღე იზრდება. ჩემი სურვილი და მიზანი არის, რომ საქართველოს წყალდიდობებისგან და ზავებისგან იქნეს დაცული. საწარმოში ამჯერად 40 ადამიანია დასაქმებული. გაბიონის უახლოესი პერსპექტივა ფოლადის მავთულის მინაბოჭკოვანი მავთულით ჩანაცვლებაა, რაც გაბიონების ექსპლუატაციის ვადას გაზრდის, პროდუქციას კი გააიაფებს. გაბიონი ასევე ექსპორტისთვის ემზადება. გაბიონი დაახლოებით 15 წელია არსებობს, რომელსაც სათავეში უდგავს ბატონი გურამი გურეშიძე. მისი ხელმძღვანელობით ყოველ წელიწადს ძლიერდება, ფართოვდება გაბიონი და თითქმის მთელი საქართველო მოიცავ. ფიქრობთ, ექსპორტზეც გავიტანო ჩვენი პროდუქცია, საკმაოდ კარგი ხარისხისაა და შედარებით დაბალი ფასების. გაბიონის ეფექტური ბიზნეს საქმიანობა შეუმჩნეველი არ დარჩა და საწარმომ 2015 წელს დარგის ლიდერის სტატუსი მოიპოვა. მიღებული აქვს არაერთი სერტიფიკატი. ხელმძღვანელს კი ქუთაისის აღმშენებლობის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ღვაწლმოსილი ქუთაისელის საპატიო ტიტული მიენიჭა.